sunshine when she's gone. It's not warm when she's away. Ain't no sunshine when she's gone. And she's always gone too long. Anytime she goes away, wonder this time where she's gone. Wonder if she is gonna stay. Ain't no sunshine when she's gone. And this house just ain't no home. Anytime she goes away. Sunshine when she's gone. Only darkness every day. Ain't no sunshine when she's gone. And this house just ain't no home. Anytime she goes away. Anytime she goes away. Thank you.
are young, the odds are there to be. You win a while, and then it's done, your little winning streak. And summer now to deal with your invincible defeat. Atwis centris traksis kampopiliba sada tsarvoebs pacientis tsalpesha vertikaluri dajema unda gatsnobot rom dajemis shesatheb gadadebis shesatheb pacientisagan aghebulia ofitsialuri nevat. Pacientis diagnozia khepkhemdis svetis gavtselebuli osteokondrozi kisrisa da galatselis midamus radikuliti esua nargiuri sindromi. Garda amisa patsients gavatselis midamushi tselis meore mesame da meotkhe malebis midamushi aghenishneba protruzio zomit 4.9 mm. Tves tsinashia ხერხემლის დაჭიმვის ვერტიკალური აპარატი, რომელიც ორიგინალურია თავისი კონსტრუქციით და გაცილებით ჯობს ხერხემლის დაჭიმვის ჰორიზონტული ტიპის აპარატებს, რომელიც თბილისში და საქართველოში საკმაო რაოდენობით არის. თქვენს წინაშე წარმოდგენილ აპარატს გააჩნია თერირიგი უპირატესობები ხერხემლის დაჭიმვის ჰორიზონტულ მეთოდთან შედარებით. თუ გინდ, ერთი მთავარი განმასხვავებელი პრინციპი არის ის, რომ მჯდომარე მდგომარეობაში პაციენტის ხერხემლის დაჭიმვა, ანუ ტრაქცია, მიმდინარეობს მაშინ, როდესაც წელის ლორდოზი თითქმის გასწორებულ მდგომარეობაში. აპარატი დამზადებული არის სპეციალური სქემით, რომელსაც გააჩნია კორპუსი და სპეციალური შუშის კარები. შუშის კარები თავდაპირველად გაღებულ მდგომარეობაშია, პაციენტი შედის, თავსდება სპეციალურ პანტონზე და ზვედის საშუალებით ქვედა კიდურები მიემაგრება ხსენებულ ანტონს. რაც შეეხება კირლის ფოსუებში, მოთავსებული არის სპეციალური ფიქსატორები, რომელიც შემდგომ მაგდება სპეციალურ უღელზე, რომელიც თავის მხრივ დაკავშირებული არის დინამომეტრთან. დინამომეტრი ზომავს იმ წონას, ამ ძალას ნიუტონებში, რითაც ხდება ტრაქცია, ანუ ხერხემლის დაჭიმვა. Процедура ასეთნაირად მიმდინარეობს. თავიდანვე პაციენტი იღებს დუშს, შემდეგ შედის თქვენს წინაშე მდებარე აპარატში, დაჭდება, ქვედა კიდურები დამაგრდება პანტონზე, იღლიის ფოსლები დაფიქსირდება სპეციალურ უნაგირზე, დაიხურება კარები და ამის შემდეგ მიმდინარეობს აბაზანის შევსება გარკვეულ ტემპერატურაზე, გარკვეული ტემპერატურის წრით. ტემპერატურის რეგულირება ხორციელდება როგორც აპარატის საშუალებით, ასევე სპეციალური თერმომეტრით, რომლის საშუალებითაც დისტანციურად შეგვიძლია გავიგოთ წყლის ტემპერატურა. ოპტიმალური ტემპერატურა წყლისა წარმოადგენს 32°C, 27°C. დაჭიმვის პრინციპი შემდეგში: იღლიის ფოსოში მოთავსებული ფიქსატორები აფიქსირებს პაციენტს, ხოლო აბაზანის შევსების შემდეგ მიმდინარეობს პანტონის ჩაყურსვა, ანუ ჩაზიდვა. ამ შემთხვევაში წარმოიქმნება სწორედ ის ძალა, რომლის საშუალებითაც ხდება ხერხემლის დაჭიმვა. აბაზანაში ყოფნის დროს პაციენტი მოთავსებულია ჰიდროკოსპირში,
სადაც მისი წონა შემცირებული არის მესამე. ანუ თუ პაციენტის წონა არის 80 კილოგრამი აბაზანაში, ანუ ჰიდროკოსმოსში მისი წონა ხდება 30 კილოგრამი. ხოლო დაჭიმის ძალა ამ შემთხვევაში არ აღემატება 5-7 8 კილოგრამს. ხოლო ტრაქციის, ანუ დაჭიმის გამძლეობა დაახლოებით 12-დან 14 წუთამდე. პროცედურის დამთავრების შემდეგ ხდება აბაზანის განთქმა წლისგან, ანუ დაცლა, ის შემდეგ იღება ხარები და პაციენტი გადმოდის, მიდის დუში, მიიღებს დუში, შემდეგ ფარშდება სპეციალურ მაგიდაზე, სადაც მოთავსებული არის სპეციალური ფოტონური მატრიქსი. ფოტონური მატრიქსის ფუნქცია ზურგის მიდამოში გაუმჯობესოს სისხლის მიკროცირკულაცია. მიკროცირკულაციის გაუმჯობესების შემდეგ ხდება მასაჟი, რომელსაც სამკურნალო მასაჟი, რომელსაც ახორციელებს ჩვენი სპეციალისტი. მასაჟის დამთავრების შემდეგ შესაძლებელია ჩატარდეს სხვადასხვა ფიზიოპროცედურა, მაგალითად ულტრაფონოფორეზი, ან გალვანოფორეზი. ამის შემდეგ პროცედურა დამთავრდება. კურნალობის ერთი კურსი მოიცავს 8-დან 12 სეანსს. სეანსის გამძლეობა დასაწყისიდან ბოლო წერტილამდე დაახლოებით 1 საათი და 20 წუთი. აღნიშნული აპარატი ორიგინალური კონსტრუქციისა და წარმოადგენს ამიერკავკასიაში პირველ აპარატს. პირველს იმის გამო, რომ ამ აპარატის საშუალებით, როგორც ადრეთქვი, ფეხების დაჭრა, ანუ ტრაქციული თერაპია ხდება პაციენტის ჯდომარე მდგომარეობაში, რასაც დიდი უპირატესობა აქვს ჰორიზონტულ დაჭრასთან შედარებით. აპარატის დამზადებისათვის ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ცენტრის ხელმძღვანელს, პროფესორ გივიჩიკოვას, პროფესორ დატო კოჩიაშვილს. აპარატის დამზადებაში აქტიური მონაწილეობა მიიღეს ჩვენმა უცხოელმა სპეციალისტებმა. მათაც უხვებესი მადლობა ჩვენთან. რადგან პრობლემების შემთხვევაში გვჭირდება ეს აპარატი? ხერხემლის რა დაზიანების შემთხვევაში? წარმოდგენილი აპარატი საერთოდ ტრაქციული თერაპია, მათ შორის სუბოკალური მეთოდით ხერხემლის დაჭრა საუკეთესოა და მნიშვნელოვანი თერაპიული ეფექტია ისეთ დაავადებების დროს, როგორიც არის ხერხემლის სვეტის ოსტეოხონდროზები, ხერხემლის სვეტის გამოკვდება, ანუ სკოლიოზები, დისკოპათიები, მათაშორის დისკების პროტრუზიო ან ფიატა. ამ პათოლოგიების დროს აღნიშნული მეთოდი არის შეუცვლელი. Fixed. I'm back on Boogie Street.
the masterpiece. And maybe I had miles to drive and promises to keep. You ditch it all to stay alive. A thousand kisses deep. საშუალება არის დიდი და მცირე სახსრების ისეთი დაავადებების დროს, როგორიც არის გონართრიტი და გონართროზი. განსაკუთრებულად ეფექტურია საფეთქებადყვის სახსრის ართროზის და მუხლის სახსრის ართროზის დროს. წარმოგიდგენთ ზრდის ფაქტორის მომზადების წესს. Пациентის ვენიდან აიღება სისხლი 10 მილილიტრის რაოდენობით. საპირწონესთან თანაფარდობაში მოყვანის შემდეგ ჩაიდება სპეციალურ ცენტრიფუგაში. ჩვენ კლინიკა გიმეჩი გვაქვს ამისათვის სპეციალური ცენტრიფუგა, რომელსაც აქვს Microsoft-ის გამაწონასწორებელი საშუალებები. რაც საშუალებას გვაძლევს, რომ დოლურას ბრუნვის დროს არ მოხდეს ფრაქციების ერთმანეთთან შერევა. 3200 ბრუნვის სიჩქარისა და 5 წუთის შემდეგ სინჯარაში მიიღება ზრდის ფაქტორის ფრაქცია. ზრდის ფაქტორის ფრაქციას ვიღებთ შპრიცით და შევყავს დაზიანებულ სახსრში. მე თქვენ წარმოგიდგეთ მუხლის სახსარს, სადაც გამოსახული არის გონართროზი
მეორე სტადია, გარდამავალი მესამეში. თქვენ ხედავთ, რომ აი აქ დაზიანებული არის მუხლის სასტარში შემავალი ძვლების ძვალსაზრდელა. კერძოდ, კონკრეტულად ძვალსაზრდელაზე წარმოქმნილი არის დიდი ზომის ნახეთქები, რომლის საშუალებითაც ხდება სასახსრე სითხის პენეტრირება ძვლოვან ქსოვილში. ამის გამო ხდება მუხლის სასახსრეში სასახსრე სითხის კვეთრის შემცირება, რასაც ფუძდებს ნეგატიური შედეგები. რით განსხვავდება ზრდის ფაქტორისა და ღეროვანი უჯრედებით მკურნალობა? წარმოვიდგინეთ მარტივ მაგალითს. ზრდის ფაქტორი მკურნალობა, როგორც გახსენეთ, განსაკუთრებით ეფექტურია მცირე და დიდი სასხლების გონართროზის ან ართროზის დროს. მაგალითად, საფეთქელი ქვედაყბის სასხლის ართროზისა და მუხლის სასხლის ართროზის დროს. ამ დროს ხდება ანატომიური წარმონაქმნის, კერძოდ ძვალსაზრდელას მთლიანობის აღდგენა. მეტად საინტერესო არის შევადაროთ ერთმანეთს მკურნალობის ორი თითქმის მსგავსი მეთოდი: ღეროვანი უჯრედებით მკურნალობა და ზრდის ფაქტორით მკურნალობა. წარმოვიდგინეთ მარტივ მაგალითს. იმ შემთხვევაში, თუ როდესაც ღეროვანი უჯრედებით მკურნალობის დროს ხდება ძველი დაზიანებული აგურის კედლიდან ძველი აგურების შეცვლა იგივე აგურით, ზრდის ფაქტორით მკურნალობისას ხდება კედლის დაზიანებული აგურის მაქსიმალური რესტავრაცია. ასე რომ ზრდის ფაქტორით მკურნალობა, მართალია ოდნავ ჩამორჩება ეფექტურობით ღეროვანი უჯრედებით მკურნალობას, მაგრამ წარმოადგენს მეტად ღირებულ მეთოდს მცირე და დიდი სასხლების ართროზების მკურნალობაში. დიდი მადლობა. კარგი. შეგვიძლია გაგანთავისუფლოთ.